ეს არის თემა მოკლედ ასე ვთქვათ, არქეტიპის მეტალოგიკა. ოკულტურ მეცნიერებათა მიხედვით სამყარო აგებულია ბგერის, ფერის და ფორმის ვიბრაციებით და ყოველ მათგანს განსაზღვრავს რიცხვი. სოლომონის სიბრძნეში ნათქვამია, რომ შენ ღმერთს მიმართავს, რომელიც შენ ყოველივე ზომით, თვლით და წონით განაწესება. ბგერის ვიბრაცია აშენებს ემანაციურ სივრცეს, ფერის შემოქმედებით სივრცეს და ფორმის ვიბრაცია ფორმათა სივრცეს. ანუ იგივე მატერიალურ სამყაროს. როგორც ხედავთ, ხდება ვიბრაციათა სტრუქტურიზება ფაქიზიდან უხეშამდე, ანუ ბგერიდან ფორმამდე. ბგერის სტრუქტურირება ხდება ფორმაში. პრინციპში ესეც არის ახალებაში ნათქვამი. პირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთი. როდესაც თანამედროვე ამერიკელი ბიოლოგი ფრიმენ დაისონი ამბობს, სიცოცხლის არსი კავშირშია სტრუქტურასთან და არა სუბსტანციასთან, ამით ფაქტობრივად ადასტურებს უძველეს ალქიმიურ კანონს, რომ სიცოცხლე სტრუქტურირებული ენერგიაა და მეტი არაფერი. სამყაროს გეომეტრიული მოდელი, რომელსაც უძველესი საკრალური გეომეტრია მიმოიხილავდა, ასე ვთქვათ, ეპიციკლოიდის საწყის მდგომარეობაში ეპიციკლოიდს წარმოადგენდა და ესე იყო მოცემული მთლიანად. მას საკრალურ მათემატიკაში რიცხვებით აღწერდნენ აბსოლუტურად ყველაფერს და ყველა რიცხვს თავისი ფილოსოფიური, ანუ შინაარსობრივი დატვირთვა ჰქონდა. თუ ავიღებთ, რომ მთელი სამყარო შედგენილია სამი ქვესივცისაგან, ეს არის მენტალური, ასტრალური და ფიზიკური ქვესივცეები, თითოეულ სივრცეს თავისი ხარისხობრივი მაჩვენებელი მიენიჭება. ანუ ეს მენტალური სივრცის, რომელიც უმაღლესი სივრცეა, ხარისხობრივი მაჩვენებელი ერთი სტოლია. ასტრალური სივრცის ხარისხობრივი მაჩვენებელი ორი სტოლია, ანუ ის კვადრატში არის მოცემული ყველაფერი მთელი სივრცე. და ფიზიკური სივრცის ხარისხობრივი მაჩვენებელი სამი სტოლია, რაც ნიშნავს, რომ კუბშია მოცემული, ანუ სამგანზომილებია. და მთელი ფიზიკური სივრცე ამაში აისახება. ნული ეს სივრცეთა მაღლა მდგომი ასპექტია. ეს არის პირველი სამება. მაგრამ თითოეულს თავისი შიდა სამება შეესაბამება, რაც ქმნის გარკვეულ მატრიცას და კვეთავს ერთმანეთს როგორც რიცხვთა რაოდენობა. აქედან პირველი სივრცის, მენტალური სივრცის 1, 2, 3 რიცხვი. ასტრალური სივრცის 4, 5, 6 და ფიზიკური სივრცის 7, 8, 9. თუ ამას ყველაფერს დავალაგებთ, ეს მოქცეულია თავისებურ წრეში. ეს არის ზუსტად ნულოვანი სივრცე, ანუ პირველადი სამყარო, და ეს არის მატრიცა, რომელიც იყო იდეაში, რომელიც მთელ სამყაროს საწყის ასახავს. ასე ფიქრობდნენ ძველად ყოველ შემთხვევაში ოკულტისტები. და იგივე პრინციპს ეყრდნობოდა პითაგორა. პითაგორამ თავის ცოდნა, როგორც ცნობილია ჩვენთვის, ამოიღო ეგვიპტიდან და ქალდეედან. ისე რომ შემთხვევითი არ იყო ეს ყველაფერი და ჰაერიდანაც არაფერი მოუტანია. ავიღოთ პირველი მენტალური, ანუ იგივე ემანაციური სივრცე. ამ სივრცის ხარისხობრივი მახასიათებელია რიცხვი 1. ნებისმიერი რიცხვი ამ სივრცეში აისახება თავის პირველადი სახით, იმიტომ რომ მისი ხარისხობრივი მაჩვენებელი 1-ია. 1-ის ხარისხში აყვანილი ერთი და იგივე რიცხვი ისევ 1-ია და ის თავის თავს არ ცვლის. ეს სივრცე ისევე როგორც ყველა სხვა სივრცე სამი განზომილებისგან შედგება და პირობითად მას უწოდებენ მენტალი მენტალში, ასტრალი მენტალში და ფიზიკური მენტალში. ანუ სამი სივრცე. ეს არის, რადგან ის ყველაფერი მენტალშია მოცემული, ესე იგი მოდელშია მოცემული. ასტრალი მენტალში, ეს არის მეორე სივრცის იდეა მენტალში. იმიტომ რომ პირველი სივრცე თავისი არსით იდეური სივრცეა. და მეორე სივრცის იდეა მენტალში მოცემულია ზუსტად რიცხვი 2-ით. რატომ რიცხვი 2? რიცხვი 2 ჩვენ ყველა მიცდეთ, ასევე არის ანტაგონიზმი, ასევე არის წინააღმდეგობათა ერთიანობა და ასე შემდეგ და იმაშია მოცემული. ხოლო ფიზიკური მენტალში ეს არის იდეა პრაქტიკულად, ანუ ფორმის შესახებ, იდეა
მენტალია მენტალში. მენტალში მისი პირველადი იმპულსი არის მაინც ღვთიური სუბსტანცია, იგივე სიყვარული, აქტიური ბუნება, ნება, ინდივიდის წარმოჩენა, რა ასე ვთქვათ. ხოლო ასტრალური მენტალში იქ მოცემულია უფრო წინამდებობად ერთიანობა, დიალექტიკა, ანტაგონიზმი, ენერგია, სიბრძნე, გააჩნია რომელ ასპექტში განიხილავ ამა თუ იმ საკითხს და ამ სივრცის მონაწილეობას. ხოლო ფიზიკური მენტალში ეს ქმნადობის პრინციპია, სტაბილურობა, გამწობა, იდეა, გონიერება, ყველაფერი შეესაბამება ამ სივრცესა და განზომილებას, უფრო სწორი ნათქვამი იქნება ამ განზომილებისთვის, იმიტომ რომ მთლიანად ამ სივრცეს სამივე ამ განზომილებით მენტალში, ასტრალური მენტალში, ფიზიკური მენტალში ქვია მენტალური სივრცე. რეალურად ყველა სივრცეს რეალობაში რო ავიღოთ, რომ ეს არის მთლიანად ერთი სამყარო, წარმოიდგინეთ, რომ დედამიწა ვართ და დედამიწაზე ვართ და ჩვენ ვართ ფიზიკურ განზომილებაში პრაქტიკულად მთლიანად, მაგრამ ყველა ამ განზომილებაში ვართ ამავდროულად, ხო? ყველა ამ განზომილებაში ვართ და ყველა ამ სივრცეში ვართ. აქედან ჩვენ ვფლობთ უბრალოდ 4 განზომილებას ძირითადად. 3 სივრცული განზომილება და მეოთხე ეს არის დროის განზომილება, ხო? მთლიანად ამ განზომილებაში, რომელშიც ვცხოვრობთ, ჩვენ ამას ბოლომდე ვერ აღვიქვთ. ვერ აღვიქვთ ჩვენი პირადი გრძნობების დეგრადაციის გამო. თორე ყველაფერი პრინციპში ჩვენ ყველა მთლიანად ვცხოვრობთ ამ სისტემაში მთლიანად და ეს განზომილებები სხვადასხვა ნიუანსებში გამოიხატება ჩვენში. ამ განზომილებას აქვს როგორც თავისი ფიზიკური თვისებები, ასევე აქვს თავისი ფიზიკური პირდაპირ გაგებით, ანუ ენერგეტიკული თვისებები, ასე რომ ვთქვათ, ამ განზომილებას აქვს თავისი მორალურ-ეთიკური თვისებებიც. და ისინი აყალიბებენ ჩვენში სხვადასხვა პრინციპებს და სხვადასხვა ცხოვრების უღირებულებებსაც. იმიტომ რომ ეს მთლიანად ცხოვრობს, ასე რომ ვთქვათ, მთელი სივრცე ცხოვრობს სამყაროს განზომილებად. შემიძლია იდეალურ ასპექტებზე ვლაპარაკობ, იდეალურ პოზიციაში როგორც არის შექმნილი, რომ არქეტიპის მეტალოგიკას რატომაც ვარქმევთ ამ ყველაფერს, ესე იგი პირველადი საწყისი როგორია მთელი სამყარო. ჩვენ სტრუქტურიზებულ სამყაროში ვცხოვრობთ, და ეგ არის ყველაზე მთავარი და ჩვენ ამ სტრუქტურიზებულ სამყაროს მთლიანად ვერ ვითავისებთ და ვერც ვიგებთ. თითოეულ სივრცეში ეს მთელი ეს მატრიცა, რომელიც სამყაროს საწყისი მატრიცა, სხვადასხვანაირად გამოიხატება და სხვადასხვა დონეზე დინამიური პროცესი, ასე რომ ვთქვათ, როდესაც ის მოძრაობაში, როდესაც ცხოვრობს, ასე რომ გამოიხატება სხვადასხვანაირად და სხვადასხვა დონეზე შეიგრძნობა. ვთქვით, რომ პირველ სივრცეში ყველაფერი თავის თავს ზუსტად ისე წარმოსახავთ, როგორც იდეაშია. იმიტომ რომ ნებისმიერი რიცხვი ერთ ხარისხში ისევ ის რიცხვია. რიცხვს თავი გავანებოთ. ჩვენც ყველა იგივე ერთ ხარისხში გავიღოთ თავიდან ბოლომდე, ყველა ერთი იგივე ვართ. ანუ ის ვართ, რაც რეალურად ვართ. ანუ ეს არის სწორედ გონების სივრცე, ეს არის მენტალი. ეს არის ჩვენი ცნობიერების სივრცე. როგორც კი მეორე სივრცეში გადადის ასტრალურ სივრცეში, რომელიც სასიცოცხლოა თავისი არსით, იქ უკვე ყველაფერი კვადრატში წარმოისახება. აბსოლუტურად ყველაფერი კვადრატში წარმოისახება და ამიტომ მატრიცის მდგომარეობაც იცვლება, იმიტომ რომ ეს მატრიცა მთლიანად კვადრატში გადადის თითოეული თავისი წყობით და იქ თავის თავს იმეორებს უკვე რამოდენიმე ჯერ. ემანაციური სივრცის, ანუ მენტალური სივრცის სტატიკური მატრიცა იდეის გამოდის, რომ იდეის შესაბამისია. პრინციპია უბრალოდ შესაბამისი კი არა, პრინციპია იდეის და იდეა ხდება მისი შესაბამისი. ხოლო დინამიურში რო გადავიყვანოთ იგივე პირველი მატრიცა, რაც იგივეა. ეს შემოქმედი იდეაა, მეტი არაფერი. ანუ პირველად იყო სიტყვის პრინციპი სწორედ აქედან იწყება და აი აქდევს. მეორე სივრცე, ანუ ასტრალი იგივე შემოქმედებითი სივრცე, სხვადასხვა იგივე სასიცოცხლო სივრცეა. ხო, პირველი სივრცე ჩვენ ეს არის. ძირითადში შეესაბამება როგორც ენერგიას, ენერგოინფორმაციულ ველს, როგორც ენერგეტიკულ სისტემას რა, ანუ როგორც ველს, მას ენერგოინფორმაციულ ველს შეესაბამება, რომელიც ტორსიული იგივე შეიძლება სპინალური, ესე ვთქვათ, პრინციპით მოძრაობს რა. ნაწილი საათის სისხლის მიმართულებით, ნაწილი საათის სისხლის საწინააღმდეგო მიმართულებით. მეორე სივრცე ეს არის ასტრალური, ანუ შემოქმედებითი სივრცე, იგივე სასიცოცხლო სივრცე. მისი შესაბამისობა მისი ენერგია ასე რომ ვთქვათ და მისი შესაბამისობა ენერგიის ფიზიკური შესაბამისობა ეს არის ელექტრომაგნიტური ველი.
ველის შესაბამისობა. ის რა ველსაც ქმნის ჩვენს გარშემო. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ელექტრომაგნიტური მუხტი და მაგნიტური ველი ადამიანის სიცოცხლის საფუძველიც. იმიტომ რომ მთლიანად ელექტრომაგნიტური ველის ვიბრირების ფაზებში ცხოვრობს ადამიანი. მთლიანად ნერვიული სისტემა ჩვენი ყველაფერი ამაზე არის აწყობილი. ეს სივრცე გამოისახება კვადრატში. იგივე პირველი ციფრები ყველა აქ ადის უკვე კვადრატში. და აქედან მისი მატრიცაც იცვლება კვადრატის პრინციპით რა. ეს სივრცე შედგება ისევ სამი ქვესივრცისაგან, ანუ სამი განზომილებისაგან. ეს სივრცეც თქმაზე მეტია თვითონ ასტრალი თვითონ ქვესივრცეა, მაგრამ მისი განზომილებები რა, სამი ძირეული განზომილებისაგან. ერთი განზომილება ეს არის მენტალი ასტრალში, პირველი აქედან, ანუ რიცხვი 4-ით რომ არის მოხაზული და მისი ატრიბუტებია ფორმა, როგორც სტრუქტურირებული ენერგია. ხოლო მისი პრიორიტეტები და ავტორიტეტები ეს არის სათქმელობა და გულმოწყალება მორალურ-ეთიკურ ასპექტებში. მეხუთე განზომილება იგივე, ანუ მეორე განზომილება ასტრალური სივრცის ეს არის ასტრალი ასტრალში. მისი შესაბამისი რიცხვი არის 5. და მისი ატრიბუტი, ძირითადი ატრიბუტი ეს არის კვინტესენცია და ტრანსცენდენტალური სიცოცხლე. უნივერსალური მაგნეტიზმი, იგივე ლოგიკა, სიმტკიცე, სიმკაცრე, მეცნიერება სიკეთისა და ბოროტების შესახებ. ხოლო მისი ფიზიკური არსი, ამ ასტრალის ფიზიკური არსი, რომელსაც რეალურად შეესაბამება ეთერული სივრცის ზედა ნაწილი, ეს არის რიცხვი 6. და ანუ ასტრალი ფიზიკურში და მისი ატრიბუტებია ლოგოსი, ანალოგიის კანონი, ჰარმონია, იგივე სილამაზე, თავისუფალი ნება, არჩევანი და ასე შემდეგ. შემოქმედებითი სივრცის სტატიკური მატრიცა მთლიანად საფუძველია შემოქმედების. ანუ ეს არის ის, რაც იწვევს იმ შემოქმედებით იმპულსს, რომელიც ჩნდება იგივე ადამიანშიც კი, მათ შორის და იგივე რაც სამყაროში ხდება, იმიტომ რომ ყველაფერი შემოქმედების შედეგია. ჩვენ რას დავარქვით სახელად ღმერთის შემოქმედების, იმ კანონზომიერების შემოქმედების არქეტიპის, რომელიც არსებობს თუ მაგას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ სახელები ამ შემთხვევაში არ წყვიტავს სიტუაციას, ამ შემთხვევაში სიტუაციას წყვიტავს თვითონ მისი მდგომარეობა. ხოლო მესამე ფიზიკური სივრცე, იგივე ფორმათა სივრცე, ანუ ეს სივრცეა, რომელსაც ჩვენ რეალურად აღვიქვამთ, რომელსაც ვეხებით, რომელსაც გვიჩვენებთ რეალურად სუბსტანცია, მატერიალური სუბსტანცია ესა, მისი მაჩვენებელი რიცხვი 3-ია. და შესაბამისად ხარისხობრივი მაჩვენებელი რიცხვი და შესაბამისად ამ სივრცეში ყველა ის იდეაში, მენტალში რაც იყო, ხო, ის ყველაფერი კუბშია აყვანილი და კუბის ფორმას ღებულობს. ამ სივრცის განზომილებები არის მენტალური ფიზიკურში, ასტრალური ფიზიკურში და ფიზიკური ფიზიკურში, ანუ სრული მატერიალური სივრცე. და მისი ველი ეს არის გრავიტაციული ველი, რეალური ველი, ანუ კრისტალიზაციის ველი. იმიტომ რომ აქ ფორმირდება ყველაფერი, აქ სტრუქტურირდება ყველაფერი და აქ ღებულობს საბოლოო ფორმას იმისთანაც, როგორც ჩვენ ვართ. მენტალური ფიზიკურში მისი რიცხვი შესაბამისობა რიცხვი არის 7, რომლის ატრიბუტებია ფაქიზის გამარჯვება უხეშ მატერიაზე. ეს პრაქტიკულად აქ მენტალის როლი თამაშობს და ცნობიერებასთან არის კავშირში. მატერიაზე, ანუ იდეის გამარჯვება ფორმაზე, მეორადი მიზეზობრიობაა ეს. ფორტუნა, მეცნიერება, ცნობიერება, ეს ყველაფერი არის მენტალი ფიზიკურში. ეს არის ჩვენი ცნობიერების, ანუ ის რაც ხდება იმ ენერგოინფორმაციული ველში, მისი გაცნობიერება, რომელიც ხდება ჩვენ გონებაში, ეს ხდება სწორედ ამ მენტალი ფიზიკურ განზომილებაში. აი იმ სივრცეში რაც ხდება, ამას გავიაზრებთ ზუსტად ამ განზომილებიდან. შემდეგ ეს რა თქმა უნდა ჩამოდის სასიცოცხლო ასპექტში, ეს არის ასტრალი ფიზიკურში, რომლის რიცხვი არის 8 და ეს 8 კანონზომიერებას, კანონწონასწორობას სამართალს გულისხმობს. და რატომ კანონზომიერებას, იცი, ნენდელა სტრუქტურირდება უკვე არსება. პირველ სივრცეში თუ სტრუქტურირება ხდება შემდეგნაირად, რომ იმისათვის რომ ელემენტარული სიმყარე შეიქმნას, მინიმუმ 3 საყრდენი მაინც არის საჭირო. შემდეგ ამ 3 საყრდენს ფორმას ღებულობს და სივრცეში გადადის და მინიმუმ მე-4 წერტილი ჭირდება. ანუ მეორე ენერგია 4-ია.
პირველი ენერგია 2 როცა არის, იქ ენერგია, იმიტომ რომ წინააღმდეგობა და ერთიანობა ქმნის მხოლოდ და მხოლოდ ენერგიას, მე გადადის ის ფორმაში და მხოლოდ ფორმიდან იმისათვის რომ ეს სივრცეში დაიშალოს და ის მთლიანად აღიქვა, როგორც საჭიროა, უკვე მას ჭირდება 3 საყრდენი, ანუ 2 კუბში. თავისთავად. ანუ უკვე კანონზომიერებაში შევდივართ. ეს არის უკვე კანონი, რეალურად. ეს არის უკვე წონასწორობა, იმიტომ რომ იქ უკვე ყველაფერი გაწონასწორებული, სრულ ფორმას ვღებულობთ და ეს არის სამართალი, რეალურად, მორალურ ასპექტში. ხოლო ამის შემდეგ ხდება უკვე სრული მატერიალიზაცია, რომელიც რიცხვის ხრით გამოისახება და ამას ქვია ფიზიკურში განზომილება. როდესაც ყველაფერი ეს მოსრულდება, ყველაფერი დალაგდება, მთელი ეს სამყარო ერთია, ასე რომ ვთქვათ, წყობაში თავიდან ბოლომდე ხდება აღსრულება. და მთლიანად ამ მატერიალური სამყაროს მატრიცა გამოხატავს მატერიალიზაციის განმზომიერებას, მეტი არაფერს. და მთავარი 3 რიცხვი თამაშობს აქ როლს, 1, 8 და 9. წყობებში, ყველა სივრცე, ყველა განზომილების წყობაში უკვე მატერიალიზაციაში კუბში როდესაც გადადის 1, 3, 8 და 9 უმთავრესი ციფრებია. ხო, ჩვენ კარგად ვთქვით, რომ 9 არის მატერიალიზაცია, 8 არის განმზომიერება. 1 ეს არის თუ ჩვენ გლობალურ ასპექტში ავიღებთ ტრანსცენდენტალური სიყვარული, ანუ სიყვარულის გარეშე არაფერი ხდება. თუ ჩვენ მას ავიღებთ როგორც ამოძრავებისა და ცოცხალი აი მოძრაობის ასპექტში ეს არის 1, ეს არის აბსოლუტური მეც და ამავე დროს მე, ჩემი მეც ეს არის. ეს არის მეც და ამავე დროს ეს პირველი იმპულსია, იმიტომ რომ იქიდან ვწყებთ მოძრაობას. მე თუ ჩემი მე არ გავითავისე არა მატერიალიზებული, ასე ვთქვათ რა. ანუ მე არა ვარ სტრუქტურირებული, მე მთლიან სტრუქტურიზაციას ვერ გამოვიცი და ერთი კიდე მესამე ასპექტში და ძალიან მარტივ ასპექტში ეს უბრალოდ ინდივიდია და მეტი არაფერი. 8 თქვი ეს არის კანონზომიერება, ეს არის სამართალი, ეს არის წონასწორობა და 9 ეს არის მატერიალიზაცია. და მთლიანად ეს სივრცე დინამიურ ასპექტში, ანუ მის მოძრაობაში, მის მატერიალურ სამყაროში ასახავს მატერიალიზაციას, მეცაც სტრუქტურიზებას, მთლიანად ყველაფერს. აი ეს არის უმთავრესი ზოგადი ფორმა, ანუ რიცხვთა შესაბამისობა, მატრიცის, გლობალური მატრიცის შესაბამისობა იმ რეალობასთან, რაშიც ჩვენ ცხოვრობთ. ეს სივრცეები მოქცეულია მთლიანად ეგრეთ წოდებულ არქეტიპში და მისი ხარისხობრივი მაჩვენებელი ნულის ტოლია. ამიტომ არქეტიპში ნებისმიერი არსება, ნებისმიერი რიცხვი ერთის ტოლია. რაც იგივეა, რომ ღმერთი ერთია. ღმერთი ყველგან და ყველაფერშია. ძალიან მარტივია. ღმერთი ერთია. იმიტომ რომ არ აქვს მნიშვნელობა ის ცოცხალი არსება, ის არაცოცხალი არსება, ანუ ეს ჩვენი გაგებით ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ სამყაროში ყველაფერი ცოცხალია. ყველაფერი იქ ერთია. 1-იც ერთია, 2-იც ერთია, 9-ც ერთია და ასე შემდეგ. ნებისმიერი რიცხვი ერთია. სწორედ ამის გამო ამას სხვადასხვა იმაში, სხვადასხვანაირად უწოდებდნენ ატრიბუტები. ყველაფერი მაგალითად დაუისტები ეძახდნენ ყველაფერს და არაფერს, აბსოლუტურ სულს, უმაღლეს გონს, მაგალითად იგივე ქრისტიანობაში ანიტა ხოე, ღმერთი და ასე შემდეგ. არქეტიპი თავის ბუნებით სინამდვილეში ეს არქეტიპი ეს ნული თავის ბუნებით ნეიტრალურია და მასში დრო არ არსებობს. იმიტომ რომ მასში დევს იდეა ყველაფრის არსებობის. ნებისმიერი სახის მოძრაობა, წინააღმდეგობა და ერთიანობა და ამიტომ რეალური სამყარო ბინერშია მთლიანად წარმოდგენილი, როგორც ხედავთ, იმიტომ რომ ეს 2, 4 და 8 უმთავრეს იმას აღნიშნავს ფორმებს და 3-ვე ძირითადში ქმნის სიცოცხლეს, რომლის ატრიბუტი 5-ია. და ყოველი სამყარო ქმნის ასევე თავის ანტისივრცეს. რამდენად ეს სივრცე არსებობს მისი ანტისივრცეს, რომელიც მისი ანტაგონისტურია თავიდან ბოლომდე და ის აწონასწორებს ამ სივრცეს. თუ ჩვენ ესე გავყვებით, ჩვენ ვიღებთ რომ არსებობს არა მარტო სივრცე და ანტისივრცე, ფრაქტალური კანონით იმაშობა, იშლება მთლიანად სამყაროში, ფრაქტალი ეს მათემატიკური მოდელია. იშლება მთლიანად სამყაროში და ის თავის თავს მუდმივად იმეორებს ყოველ წერილში. ამდენად ჩვენ თითოეული მათგანი, თითო ადამიანი ელემენტარული ჭანჭიკი ვართ ამ სივრცის და არც მეტი და არც ნაკლები. აი აქედან შეგვიძლია ბევრი რამის დანახვა. ეხლა ეს ყველაფერი მე გაშლის გარეშე ვყვები ამას. ანუ იმედია იქნება საშუალება და ჩვენ ამას უფრო ადამიანურ ენაზე და გაშლის სივრცეში ვისაუბრებთ. რა ხდება?
რატომ ხდება მთელი სამყარო მიზეს შედარებრივად აწყობილი და მთელი სამყაროები ერთის სივრცეები მთლიანად ერთმანეთისგან არის განლაგებული ან პარალელურ რეჟიმში ან ანტაგონისტურ ან სარკისებრი პრინციპით ანტაგონისტურ რეჟიმში ან პირობითად ერთიცაა და მეორეცაა ან ასე რომ ვთქვათ ალტერნატიულ რეჟიმში და პლუს იერარქიულ რეჟიმში ამის შესახებ უკვე სერიოზული საუბარი სხვა თემაა და ყველაფერზე ამაზე ვისაუბრებთ